Ბრობს გენერალი ამირან სალუქვაძე და ანალიტიკოსი ირაკლი მჭედლიშვილი საღამოშიდობისა ბატონებო ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მთელი მსოფლიო ამ თემაზე საუბრობს შესაბამისად ცხადია ჩვენს ვერაუვლით გვერდს. პირველ რიგში ასეთი კითხვაც დავსვი, ყველა საინტერესებს რა იქნება შემდეგ. ანუ შესაბამისად ჩდება მეორე კითხვაც, რამდენად ახლოს არის მსოფლიო ახალი ომის ზღვარზე. ბატონ ამირან, თქვენ გადავიწყოთ. მოგესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, მადლობთ მოწვევისთვის. ყველას ეს კითხვა აინტერესებს დღეს და რამდენჯერმე განვაცხადე ღიად არ მიშენია ამ პროგნოზის, რადგან ფონი ამის არ არსებობს დღეს, რომ მსოფლიო დადგეს მესამე მსოფლიო ომის საშიშროების წინაშე, მიუხედავად იმ მუქარებისა და განცხადებებისა, რაც იყო ორთავე მხრიდან. რუსეთის მუქარაზე იყო ძირითადში აქ აქცენტები გაკეთებული, თუმცა თუ ჩავღრმავდებით ჩვენ ტექსტს, რას გულისხმობდა რუსეთი, საუბარი იყო თუ რუს სამხედროებს, მათ მოქალაქეებს შეექმნებოდა საფრთხე ამ შემთხვევაში საუბრობდნენ რუსები. ბატონ ამირან, თქვენ თქვით რომ არ არსებობს რეალური საფუძველი, ანუ ფონი იმისა, რომ ომი დაიწყოს. ომში რას გულისხმობთ, ამაშია საქმე, მე ვგულისხმობ ან რეგიონალურ ომს, ან მესამე მსოფლიო ომს, როგორც წერენ ხშირად. ძირითადი ყურადღება გამოხილებული რეგიონულ ომს, ისედაც მიმდინარეობს, ხო, რა თქმა უნდა და ანუ უფრო ფართო მასშტაბის და გლობალურ ომზე არ საუბარი. მოსალოდნელი იყო აი ეს გამწვავება. უკაცრავად დავასრულებ კითხვას, ანუ განცხადებების მიღმაც ჩვენ თუ აქამდე მხოლოდ მუქარანარევ განცხადებებს ვაკვირდებოდით, დღეს უკვე რეალური ქმედებაც ვნახეთ, ხო ესეა? ამერიკის მხრიდან? ხო, გასაგებია, მაგრამ ვიმეორებ, რომ რუსეთის მუქარები საპასუხო ქმედებების განხორციელებასთან დაკავშირებით შეეხებოდა მხოლოდ იმ ნაწილს, რომ შეექმნებოდა თუ არა საფრთხე რუს სამხედროებს და რუს მოქალაქეებს და არა თუ რუს სამხედროებს არ შეეხებია საფრთხე, საერთოდ აი ამ სარაკეტო იერიშის შედეგად დაშავებული არის, გარდაცვლილიც არ არის, დაშავებულია 3 მოქალაქე, თუ არ ვცდები, აი ამ ქიმიური ლაბორატორიის ახლომახლოდ მიმდებარე ტერიტორიაზე. დაცვაც კი არ დაშავებულა იმ ტერიტორიაზე ფაქტიურად, ამიტომ საფუძველი იმისი არ არსებობს, რომ რუსეთმა რაიმე სხვა ქმედებები განახორციელოს. ასევე გამოვრიცხავდით ახლაც იმ აზრზე ვარ, რომ უშუალო დაპირისპირებაში, სამხედრო დაპირისპირებას გულისხმობ, თორემ პოლიტიკურად დაპირისპირებულები არიან დიდი ხანია და ფაქტიურად დიპლომატიური და ეკონომიკური ომია რუსეთსა და დასავლეთს შორის. უშუალო დაპირისპირებაში არ შევიდოდნენ, ანუ ამერიკამ ასად შეუტია, ასადის ხელებით რუსეთი იცავს სირიას, ასე გამოდის. ახლა ის ქმედებები, რაც იყო, რაც სირიის საბრძოლო მოქმედებები, რომელიც სირიის საჰაერო თავდაცვამ განახორციელა დღეს, ეს არის რუსეთის დახმარებით. არ არის გამორიცხული, რომ იქ იყვნენ რუსი ინსტრუქტორები, რუსი სპეციალისტები და ფაქტიურად ვიღებთ იგივე სურათს, რაც იყო ხოლმე 50-იანი წლებიდან მოყოლებული სხვადასხვა კონფლიქტების დროს, როცა ერთ მხარეზე იყო ნატო ან ამერიკის შეერთებული შტატები, მეორე მხარეზე მეტწილად საჰაერო თავდაცვის ძალები წარმოდგენილი იყო საბჭოთა კავშირი, დღეს იგივე როლში არის რუსეთი სირიაში. კი ბატონო, რამ განაპირობა რუსეთის ეს გადაწყვეტილება მისი მუქარის მიუხედავად ამას ოდნავ მოგვიანებით დაუბრუნდებით, მანამდე ბატონი ირაკლის მოსაზრებაც მოვისმინოთ, ძალიან კარგი თუ არ ვდგავართ ზღვარზე მსოფლიო ომის წინაშე, ძალიან კარგი იქნება. აი თქვენი აზრი მაინტერესებს, მაშინ რატომ არ ხართ დაწუნებული ამაზე? მე მგონი ორივე მხრიდან მწვავე განცხადებები და აი სწორედ ეს ამას ვერავინ ვერ გამორიცხავს. რაღაც ამის ალბათობა არსებობს, ამის ალბათობა არის საკმაოდ მაღალი. არ ვიცი, ახლა რეალურად მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემზე ეგეთ და ბევრზე ესეც შტაბიშილებას ახდენს. ახლა თავარი აი დღევანდელი დარტყმა, ეს არის, ესე იგი, რა ეფექტი ქონდა ამას, ესე იგი, შეაკავებს ასაც თუ არ შეაკავებს. ეს არის რაღაც ერთჯერადი აქცია, როგორც შარშა ზუსტად 1 წლის წინ შარშან აპრილში განხორციელდა თუ ამას ეს არის რაღაც უფრო ფართომასშტაბიანი სტრატეგიის ნაწილი, რომელსაც მე მოყვება რაღაც უფრო მეტი გარანტიები, რომ ასადი არ გამოიყენებს ქიმიური არაღწის, არ ჩაებება, ესე იგი, საკუთარი მოსახლეობის განადგურებაში და არ გააგრძელებს საკუთარი მოქალაქეების განადგურებას და ასე შემდეგ. ამასთან დაკავშირებითაც ასე ძნელია რამე კონკრეტული თქმა.
დარტყმამდე წინა დღეს ხუთშაბათს ვაშინგტონში თეთრ სახლში შედგა შეხვედრა სწორედ აი ადამიანების რომლებიც სწორედ ამ გადაწყვეტილებას იღებენ დაიწყოს თუ არა მოქმედებები სამხედრო მოქმედებები სირიაში როგორ უნდა გაგრძელდეს ის და ასე შემდეგ აქ განსხვავებული აზრი ბევრი განსხვავებული აზრი იყო მათ შორის ძალიან საინტერესოა ყოველ შემთხვევაში დასავლური მედია სწორედ ამაზე ამახვილებს ყურადღებას ეს არის აშშ თავდაცვის მდივნის მატისის განცხადებები ის ამბობდა რომ რა თქმა უნდა თუ ეს იქნება შოუსტრაიკ ანუ ესე იგი საჩვენებელი დარტყმა ეს არ მოასწავებს რამე გართულებას მაგრამ თუ ჩვენ უკვე სერიოზულ შეტევას მივიდანთ სერიოზულ იერს ანუ რომელიც გაგრძელდება სხვა მოქმედებებში რომელიც საბოლოო ჯამში მოიტანს ასადის შეკავებას მაშინ ეს შეიძლება გადაიზარდოს უკვე ფართომასშტაბიან რეგიონულ ომში სადაც დასავლეთი აღმოჩნდება დაპირისპირებული სირია რუსეთთან და ირანთან. ანუ ჩვენ საჩვენებელი ცდილობა გქონდა დღეს გამოდის რომ ასეა, იმიტომ რომ რეალური ვარიანტები, რომელიც თავდაცვის დეპარტამენტმა წარუდგინა პოლიტიკურ ხელმძღვანელობას, ანუ ტრამპს, ეს იყო ან საჩვენებელი, ან უფრო მეტად მომზადება. ესე იგი, რას გულისხმობდა მატისი უკვე შემდეგ, ესე იგი, სერიოზული ომისთვის მომზადებაში. რახან არის შანსი, რომ ეს შეტევა გადაიზარდოს სერიოზულ ომში, ამიტომ უნდა მომზადოთ უფრო მეტად. ეს მომზადება არაიმდენად ტექნიკური მომზადება იგულისხმება, ანუ რაღაც შეიარაღებს გაზდა და ესე იგი კონცენტრირება იქ. არამედ მეტი დასაბუთება რო ასათის როლის შესახებ ამ ქიმიურ შეტევაში. გარდა ამისა, საჭიროა უფრო ასევე ნახსენები იყო უფრო გრძელვადიან, უფრო ფართე სტრატეგია. ანუ იმ შემთხვევაში თუ ეს გადაიზარდ დიდ ომში, რას ვაკეთებ ჩვენ? კიდე რა მოქმედებს? ვინ უნდა დაარწმუნოს ამერიკამ ბრიტანეთი უკვე დარწმუნდა ამაში ტერეზა მეი. იქ იყო ლაპარაკი მსოფლიოზე, რა თქმა უნდა. ვახსენე კიდევაც სულ რამდენიმე წუთის წინ, როდესაც ჩვენი რეპორტაჟი წარვადგინეთ, რომ ტერეზა მეის რამდენიმე დღის წინ ჰქონდათ საკმაოდ ფრთხილი განცხადება, რომ მეტი დასაბუთება გვჭირდება, რამდენად გამოიყენეს ქიმიური იარაღი სირიაში, მაგრამ დღეს უკვე ეს ეჭვი საერთოდ გაფანტული იყო, იმდენად მკაცრი და ჩამოყალიბებული იყო მისი ტონი. ანუ ვის უნდა დაუსაფრთხოს ამერიკამ კიდევ რომ ეს ფართომასშტაბიანი ომის სახე მიიღოს? ესე იგი, ეს არ იყო დაკონკრეტებული თუ რას ნიშნავს ეს, მაგრამ ეტყობა არის რაღაც მტკიცებულებები, რომელიც თქვა საკმარისია გარკვეული დონის მოქმედებებს, მაგრამ თუ ეს გადაიზარდა ომში, მე მოქალაქეები ადამიანები დასვან კითხავს, ამდენი მსხვერპლი, ესე იგი, ეს ღირდა ამა თუ არა, ამიტომ ომის დაწყება საერთოდ ყველა ომი ყოველთვის ეს აგრესორია თუ პირიქით ესე იგი მხარე რომელიც თავს იცავს ყოველთვის ჭირდება ჯასტიფიკაცია, ანუ რაღაც დასაბუთება, ლეგალური საფუძველი. აი სწორედ ამ ლეგალურ საფუძველზე იყო ლაპარაკი. კი ბატონო, ანუ ჩვენი სტუმრების საუბრიდან გამომდინარე, ბატონი ამირანი ფიქრობს, რომ არანაირი საფუძველი ამის არ არის, ბატონი ირაკლი ცოტა მაინც სკეპტიკურად არის განწყობილი. სამსოფლიოზე გულისხმობ. ახლა რაც შეეხება ქიმიური იარაღის გამოყენებას, მე მაინც დავაზუსტებ ჩემ პოზიციას. რომ ქონოდა ამერიკის შეერთებულ შტატებს, დიდ ბრიტანეთს, საფრანგეთს იმის ეჭვი, რომ ქიმიური იარაღი ასაც არ გამოუყენებია, მე არ ვამტკიცებ იმას გამოიყენა თუ არა, მათ რომ ქონოდათ ამისი ეჭვი, ისინი არც საჩვენებელს განახორციელებდნენ და არც შემდგომი თუ მოყვება კიდევ ახალი ტალღა სარაკეტო შეტევების არც შემდგომს განახორციელებენ, ანუ ისინი დარწმუნებულები არიან იმაში, რომ ასადმა ქიმიური იარაღი გამოიყენა და ახლა რუსეთი ჩაბღაუჭებული ამ ქიმიური იარაღს და ასაც ქიმიური იარაღის გარდა ცოდვები ყოფნის კიდევ ამ 7 წლის განმავლობაში და მანამდე საერთოდ და უნდა შევთანხმდეთ რომ ეს არის რეჟიმი და სირიაში ის ყველაფერი რაც ამ წლების განმავლობაში ხდება უნდა დასრულდეს და ამაში დასავლეთის აქტივობა არის უფრო გასაზრდელი. ამაზე უნდა მოგვიანებით, ბატონ ამირან, თქვენ რუსეთის რეაქციაზე ისაუბრეთ სულ ცოტა ხნის წინ. მათი განცხადებების მიუხედავად, რომ ისინი ნებისმიერ შემთხვევაში იმ რაკეტებს ჩამოაგდებენ, რომლებსაც ამერიკამ იმართავს სირიის წინააღმდეგ, ისინი ჩამოაგდებენ. და ეს იქნება ჩვენც ყველამ ერთად ჩავთვალეთ, რომ ეს იქნება ერთ-ერთი საფუძველი ამ კონფრონტაციის კიდევ უფრო აი რატო დაგაჩნდა ეს თუ იმიტომ რომ რესურსი არ აქვს რუსეთს თუ არ ყოფილა პრაგმატულად შეხედა არ ვიცი. მათ განცხადებებში არ ყოფილა ნათქვამი რომ აი საერთოდ თუ ამერიკა განახორციელებს სარაკეტო იერის ჩვენ საპასუხო ქმედებებს განვახორციელებთ. ისინი ამბობდნენ აი ნახეთ ყველა განცხადება ახლა მე ჟურნალისტების და დაუშვათ ექსპერტების განცხადებებზე არ ვსაუბრობ. საუბრობ ოფიციალურ პოზიციებზე. ოფიციალური პოზიციები ეს არის საგარეო საქმეთა სამინისტრო,
ელჩი გაეროში და ასე შემდეგ. ამ პირების განცხადებებში ყველგან, იგივე თავდაცვის სამინისტროს ოფიციალური განცხადებები, ყველგან იყო ნათქვამი, ხაზგასმული, რომ თუ რუს სამხედროებს ან მოქალაქეებს შეექმნება საფრთხე, ანუ დღეს რომ დაჭრილიყო დაუშვათ რუსი სამხედრო, ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა გქონოდა გარკვეული მოლოდინი, რომ ჩამოგდებაზე არა საუბარი, რომ რუსეთი უფრო რაიმე სერიოზულ ქმენაბიჯებს გადადგამდა, მაგრამ იქაც იქნებოდა საუბარი ასე მარტივად არ არის ეხლა რუსეთ-ამერიკა შორის ომის დაწყება, ხო? ამას კარგად ათვიცნობიერებს ფსიქიურად დაავადებულები, მე მგონი არა ახლა რუსეთთან მიმართებაში გვაქვს რა თქმა უნდა ჩვენი პოზიცია და მეც რადგან ოკუპანტის სახელმწიფოა, მაგრამ ორ ზე არმიებს შორის დაპირისპირება საკმაოდ სახიფათო არის და ამას კარგად ათვიცნობიერებენ. რომს დაჭრილიყო, დაშავებულიყო რუსის სამხედრო, ჩვენ მოვისმინეთ განცხადება დღეს ამერიკის თავდაცვის უწყების, რომ არსებული არხებით მათ რუსეთს შეატყობინეს. ისე როგორც ეს მოხდა შარშა. ეს განცხადება გაკეთა ღია და არავის არ უარყვია. შესაბამისად, რუსეთმა იცოდა, სადგან ხორციელდებოდა ამ დარტყმები და იქ წესით რუსი სამხედროები არ უნდა ყოფილიყვნენ და ჩვენ ვიხილეთ, რომ არათუ რუსი სამხედროები, სირიის სამხედროებიც არ ყოფილან 103 რაკეტის გაშვების შემდეგ 3 დაშავებული, ეს იშვიათად ხდება საერთოდ, რაც ომებს ვადევნებ თვალყურს, ამიტომ მსხვერპლი არის მინიმალური. ჩვენ გვინახავს, როცა რუსეთს გაუშვია რაკეტები და იყო მსხვერპლი. ხო, შარშან წინ იმისინო აგვირდებოდი, თუმცა უარყოფდნენ ამას, მაგრამ შვიდობიანი მოსახლეობის მსხვერპლი ყოფილა. თუმცა ეფექტიანად მოქმედებდნენ, მინდა გითხრათ. ესე ქიმიური არახს რაც შეეხება, მინდა გავაჟღერო მაინც ტელევიზიით და რუსეთს ის 2000 დაღუპული გავახსენოთ ცხინვალში, რასაც ჩურკინი ხმამაღლა გაყვირო და აგვისტოს ომის დროს, ამიტომ მეხსიერება ჭირდებათ უკეთესი. კი ბატონო, ხო გვახსოვს ეს განცხადებები არა? რითი ამართლებდნენ ისინი აგრესიას საქართველოში, რომ ცხინვალში 2000 დაღუპული აქვს, არის ჩურკინისაც გარდაცვლილის განცხადებები გაეროში და დღესაც არის შლიანი 2000 დაღუპულს. ბატონო ამირან, ეს გამორიცხავს იმას, რომ რუსეთმა დაიტოვოს უფლება, რომ საპასუხო ქმედება განახორციელოს. მაინც საპასუხო ქმედებებს იწყებს რუსეთი, გადასული ეს ყველაფერი პოლიტიკურ სივრცეში მოიწვია უშიშროების საბჭო, საკმაოდ სერიოზულ განცხადებებს აკეთებს. პუტინის დღევანდელ განცხადებაში არის ერთი სახიფათო მომენტი, სადაც ის ხაზს უსვამს, აბრალებს ამერიკას და ამით იტოვებს უფლებას, რომ შემდგომში თავისუფლად იმოქმედოს. ეს არის ის, რომ პუტინის შეფასებით ამ დარტყმამ მოშალა არსებული უსაფრთხოების სისტემა და ურთიერთობები სოფლიოში. ეს არის სახიფათო. ამავე დროს დღეს განაცხადეს, რომ აი საკითხი რაც შეეხებოდა სირიის არმიისთვის S300 ტიპის კომპლექსის მიწოდება, რომელიც დასავლეთის მოთხოვნით რუსეთმა შეაჩერა რამდენიმე წლის წინ, მათ განაცხადეს დღეს, რომ ამ საკითხს დაუბრუნდებიან. მაგის გარდა გააძლიერეს დღეს დაჯგუფება S400 ტიპის კომპლექსის ახალი დივიზიონი ჩაიტანეს და უკვე დგას საბრძოლო მორიგეობაზე რუსეთის ბაზაში. ანუ 2 დივიზიონი იყო, სავარაუდოდ გახდა 3 ან 4 დივიზიონი, ანუ დაჯგუფება იქ იზრდება. რაც შეეხება კითხვას, თუ რატომ არ განახორციელეს, მას მეორე ნაწილი აქვს. რეალურად ეს რაკეტები აი იმ 2 ბაზი, სადაც ხმეიმიმის და ლატაკიასთან ახლოს ტარტუსის ბაზებზე მყოფი რუსეთის საჰაერო თავდაცვის კომპლექსების დაზიანების ზონაში ეს რაკეტები არ შესულა. გასაგები არ. ბატონო ირაკლი, თქვენ როგორ ფიქრობთ, რა საპასუხო რეაქცია შეიძლება იყოს რუსეთის მხრიდან? მე ბატონმა ამირანმა რამდენიმე ჩამოთვალა, რომ ეს ქმედება უკვე დაწყებული აქვს რუსეთს. ესე იგი, ჯერ იმის შესახებ, რომ ეს დარტყმა საბოლოო ჯამში არის მართლა შოუ სტრაიკი, თუ არის რაღაც დიდი სტრატეგიული ნაწილი. რომ მართლაც ბაზაზე არავინ არ იყო, მაგრამ რუსი სამხედრო არც ადგილობრივი და царიელი ბაზა დაბომბეს ამერიკელებს. მე რისკმა მინდა რომ ეს გაირკვევა ცოტა ხანში, ანუ ეს თუ გაგრძელდა, მაშინ ანალოგიური ქონდა ზუსტად 1 წლის წინ, 7 აპრილს გასული წლის დაარტყეს და იმის მერე, იმის ნაცვლად რომ დაშოშმინებულიყო ასადი და რუსები, მათ რამდენჯერმე გააფართოეს მათ მიერ კონტროლირებადი ტერიტორიის სიდიდე. ამდენად თუ ანალოგიური შედეგი ექნება, რა თქმა უნდა, ეს არ იქნება კარგი არც საერთაშორისო თანამეგობრობისთვის, არც სირიის მოქალაქეებისთვის. რაც შეეხება რუსების საპასუხო რეაქციას, ჩემი აზრით
თუ ესე იგი რუსები სერიოზულ დაპირისპირებაში დასავლურ კოალიციასთან საერთაშორისოთანვე ვერ ჩაებმებიან. რუსეთს არ აქვს პირდაპირ წვდომა სირიაზე და შეიძლება რაღაც ირანის გავლით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალების კონცენტრაციას თუ შევხედავთ, ესე იგი სხვა ერაყს გავითვალისწინებთ, ლიბანს გავითვალისწინებთ, იორდანიას, სადაც ასევე დასავლეთის კარგი მეგობარი ქვეყანა, ისრაელს, ამდენად ჩემი აზრით დიდი შანსი დაპირისპირებაში რუსებს არ აქვს ამ შემთხვევაში. ასე რომ აი ნახოთ, მაგრამ ამას უნდა ძალიან დიდი სიფრთხილე სიარული, თანამედროვე ომი, თანამედროვე სოფლიო არის სხვანაირი, არ არის გასული საუკუნეები, აქ შეიძლება დაძაბულობა მე გამოხეთქოს სხვა ადგილას. ტრამპის სტრატეგიის შედეგი რა შეიძლება იყოს? რომ ჩვენთვის ცნობილია, რომ ტრამპი ხშირად ერთს ამბობს, აკეთებს მეორეს. ისევე როგორც მისთვის თავარი ერთ-ერთი გზავნილი იყო წინასაარჩევნო პერიოდში, რომ რუსებთან დავალაგოთ ურთიერთობა და მაქსიმალურად დაალაგების დასვათ ყველაფერი მიიღო ამერიკამ. სირიასთან დაკავშირებითაც აბსოლუტურად ასეთი ხედავთ მის არათანმიმდევრულობას. მაგალითად ცოტა ხნის წინ მან თქვა რომ დაარტყავს სირიას, ამის შემდეგ მან მოაყოლა მესიჯი რომ უნდა ველაპარაკოთ რუსებს, უფრო ადრე საერთოდ დაანონსა ჯარების შეერთებულ შტატებში ერაყის ძალების გამოყვანა, 2000 ინსტრუქტორი და მებრძოლია, რითაც დააბნია მისივე მრჩევლები, უახლოესი ადამიანი, რომელთა გარეშე საერთოდ არ უნდა ამბობს არაფერს. ამიტომ ტრამპი ჩემთვის ისე როგორც ბევრი ადამიანს გამოცანა მას აქვს თუ არა სტრატეგია მიიღება. არ მგონია მრჩევლები დააბნია, უფრო სოფლიო საზოგადოება რეაგირებს მის ტვიტებზე და დიდი ალბათობით ეს კარგად არის გათვლილი და შეთანხმებული, თორემ მერწმუნეთ ამერიკის სახელმწიფო მანქანა იმ დონეზე მოქმედებს, რომ აი როგორც რუსეთთან არ დაალაგებინა ურთიერთობები, ისე აუგრძელავენ ტვიტერის გამოყენებას. სჭირდება ეს საკმაოდ ეფექტიანად გამოიყენოს. ტვიტერის გარეშე წარმოუდგენელი. გუშინ გადაწერა რომ შეიძლება საერთოდ არ დავარტყო, მაგრამ დაარტყეს, ანუ ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ, იგივე რუსეთის საპასუხო რეაქციასთან დაკავშირებით, როდესაც საუბრობდნენ, იყო ესეთი მოსაზრება, რომ შეიძლება პირდაპირ სირიაზე და პირდაპირ ამერიკასთან კონფლიქტში არ შევიდეს, მაგრამ ამერიკის მოკავშირეებთან დაკავშირებით კიდევ უფრო გამწვავოს პრობლემა. ამ შემთხვევაში გულისხმობდა საქართველოც. ჩვენ როგორ უნდა მოვიქცეთ? ჩვენ გამოვხატეთ ჩვენ დამოკიდებულება ზოგადად სირიის რეჟიმთან და ასადის რეჟიმთან დაკავშირებით და ეს ფაქტიურად დიპლომატიური განცხადება იყო, საკმარისია რაც ეხება ჩვენს სხვა ქმედებებს, მუდმივად უსმომ მე ხას იმას, რომ თავდაცვის და უსაფრთხოების სისტემას, განსაკუთრებით თავდაცვას მეტი ყურადღება ესაჭიროება, მაგრამ მოლოდინები, რომ ახლა უახლოეს თვეებში სირიის გამო საქართველოში რაიმე მოხდება, უახლოეს თვეებში ასეთი ფონი არ არის. ახლა თუ გიჟებთან გვაქვს საქმე და გიჟი დაიწყებს რაკეტების სროლას, ეს ცალკე თემა არის, მაგრამ საბაბი და საფუძველი იმისი, რომ რაიმე უახლოეს თვეებს ვამბობ, ეს არ ნიშნავს, რომ ერთი წლის შემდეგ არაფერი იქნება და ეს არ ნიშნავს იმას, რომ რუსეთის სხვადასხვა უწყებებში, შესაბამის სტრუქტურებში რაიმე სცენარები კავკასიასთან და საქართველოსთან მიმართებაში არ იწერება, იწერება მერწმუნეთ. გასაგებია, ბატონო ირაკლი, თქვენ როგორ ფიქრობთ? მე ვფიქრობ, რომ ჩვენი მთავრობა, დღევანდელი პოლიტიკა საკმაოდ დაბალანსებულია, არ მიდის, არ ვარდება პროვოკაციებზე და მე მგონი თუ ამას გააგრძელებთ, ეს ზრდის, ეს არის უფრო იმის გარანტია, რომ ჩვენ რაღაცნაირად მსხვერპლის, ან შემთხვევითი მსხვერპლის როლში არ აღმოჩნდებით. მე მგონი აი ესე იგი სხვა რამის გაკეთება ჩვენ არ შეგვიძლია. რა თქმა უნდა, რუსეთის რახვები ამ მიმართულებით შეიძლება იცტრაშია საქმე ოფიციალურ დონეზე მე ეგეთი განცხადება არ მომისმენია, თუმცა რაღაც სტატიები, რომ ეგ რაღაც საქართველოს, იქ უკრაინაზე შედა ესეთი, მათ შორის ესეთი დისკუსიებში და ბლოგებში ეგეთი შემხვდა, მაგრამ არ ვიცი, ესე იგი აქაც ხო გეუბნებით, ყველა ომს, ყველა მოქმედება სჭირდება ჯასტიფიკაცია. ხო, რუსეთი რო შემოიჭრა საქართველოში, აი ამირანმა ახსენა, მაშინაც ამას დაუდო საბაბი, რომ ჩვენ რაღაც იქ მშვიდობიანი ხალხი გავანადგურეთ, იმიტომ რომ
ყველაფერს ყველანაირ ესეთ მოქმედება ჭირდება ჯასტიფიკაცია, საფუძველი. სხვანაირად საერთაშორისო თანამეგობრობაში აღმოჩნდება იზოლირებული. ეს ყველა მიცის და დიდ სახელმწიფოებსაც კი ეშინიათ ამის. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ვსურვოთ, რომ იყოს მშვიდობა. ჩვენი სტუმრები იყვნენ გენერალი ამირან სალუქვაძე და ანალიტიკოსი ირაკლი მჭედიშვილი. მადლობთ ბატონებო იმისთვის, რომ მობრძანდით და გადაცემაში მიიღეთ მონაწილეობა. რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ უკვე სხვა თემებით დაგიბრუნდებით, დაგველოდეთ.